Im infrastructurului proiectebidan, romelit Sakartvelos qvela regionshi mimdinareobs, am sopelshi ukve tsels shemovida gazi, tsels tslis bolomde dasruldeba soplis gazifikatsia, gvardeba sarcqavi tslis problema, tuntsa rcheba kidev gasaketebeli bevris gadagadasatsqveti bevris sakitxi, romelits atsuxeb soplis mosakhleobas da autsileblat nabijnabij qvelapers gavaketebt imistvis rom qvela chveni dapireba shesruldes da Sakartveloshi praktikulat qvela sopeli ikos uzrunvelqopili im autsileblit rats jirdeba ადამიანს ეს არის გაზი, ეს არის წყალი, ეს არის ელექტროენერგია, ეს არის გზა, გარემონტებული სკოლა და ნორმალური სამუშაო პირობები. ამიტომ ბევრი რამე კეთდება ამ მიმართულებით და რაც დარჩა აუცილებლად მომავალი წლების მანძილზე გაკეთდება. დღეს ასევე გავხსენით სოფლის სახლი, ეს არის სიახლე, სადაც სოფლის მოსახლეობას საშუალება ექნება უშუალოდ შეხვდეს სოფლის რწმუნებულს, შეხვდეს მაჟორიტარი დეპუტატის წარმომადგენელს, გამგეობის წევრებს და აქედან გამომდინარე იყოს მეტი კომუნიკაცია ხალხს და ხელისუფლებას შორის. ამ სოფლის სახლების იდეა არის სწორედ იმაში, რომ ხალხს ჰქონდეს სახელისუფლების წარმომადგენლებთან უშუალო შეხვედრის საშუალება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, არა მხოლოდ ცენტრალურ დონეზე, არამედ პირველ რიგში, ესეც სოფლების და რაიონების დონეზე, სადაც ადამიანებს უნდა ჰქონდეთ მაჟორიტარ დეპუტატთან, საკრებულოს წევრებთან, სოფლის რწმუნებულთან, რაც შეიძლება ხშირი კონტაქტი და კომუნიკაცია. ამას ემსახურება სოფლის სახლი და ასეთი სოფლის სახლების გახსნას გეგმავთ საქართველოს პრაქტიკულად ყველა რეგიონში და ყველა სოფელში.